პირველად ვიყავი 9 წელს რომ შემოვედი მომიყვანეს ჭიდაობაზე და მომიყვანა ჩემმა ნათლიამ და ჩემმა მეგობარმა რომელიც ჭიდაობდა მომწონდა თავისთავად ქუჩაში მეგობრებთან რომ ჭიდაობდი მომეწონა და მომეწონა რა სპორტი გირჩევნიაო რომ მეთქეს მე თავი ჭიდაობაში შევალმეთი და წამომიყვანეს ჭიდაობაში და რომ მომედი მე ვიყავი 9 წელს და მომეწონა აქაური გარემო აქაური სიტუაცია ეს ფილად შემთხვევა ძალიან ფილად მომიღეს და მე გავაგზელე მე წავედი ტურნირზე სადაც გავიმარჯვე ძალიან დიდი სიხარული მომანიჭა პირველმა გამარჯვება ვიფიქრე რომ რაღაცა არის ისეთი რაღაცა რაც მე ძალიან მომწონს ჯერ ევროპა მქონდა უფროს ასაკს შორის სადაც პირველად მივიღე მონაწილეობა და დავიკავე მესამე ადგილი ძალიან დიდი სტიმული და ენერგია მომცა იმისთვის რომ გამختارიყავი ჩემს ასაკში ჩემპიონი. სადღაც თვე ნახევარში მქონდა 23 წლამდელთა შორის ჩვენს ასაკში ევროპის ჩემპიონატი. და ძალიან დიდი კონკურენცია იყო, მაგრამ ისე კარგად ვიყავი მომზადებული და საჩემპიონად ვიყავი შევძელი და გავხდი ევროპის ჩემპიონი ჩემს ასაკში. სოფლიო ჩემპიონატზე ძალიან რთული მოწინააღმდეგეები იყო, მითუმეტეს ყველა ნაცნობი კონკურენტი იყო და ძალიან ძნელი იყო ესე რომ ვთქვა, მაგრამ გამოიჩინა იმამ თავი, შრომამ, ვარჯიშმა, მომზადებამ და შედეგიც თავის დაიდო. ფრესკალობით როგორც უნდა ყოფილიყო. ევროპის ჩემპიონატზე სადაც ვიყავით დიდებს შორის ძალიან უამრავი ქართველი იყო მასული, რამაც ძალიან დიდი სტიმული მომცა იმის რომ გამემარჯვებინა. როა ტრიბუნისკენ რო გავიხედავდი ძალიანი საქართველო მეგონა იმხელა ხმაური იმხელა გულშემატკივრობა შეიძლება იმ დროს გააკეთო медаლი სულ არ ფიქრობ რომ და ისე მოვადა შეიძლება ყველანაირ ამზადრო ხარ მაშინ ვერ გააკეთო სპორტია ყველაფერი ხდება როდესაც გავდივარ საჭიდაო თუ ფიქრობ რომ უნდა გავიმარჯვო უნდა ვიბრძოლო მე რო გავდივარ მაღაზიაში ფიქრობ მარტო რომ უნდა ვიბრძოლო ბოლომდე ჩემი მაქსიმუმი გავაკეთო მოგებაზე დიდად რო გითხრათ, არა, იმიტომ რომ თავარია ბოლომდე გაცი და შედეგი მანდ იქნება. როცა დარბაში მომიყვანეს ნუგზარი, მის მანათლიან ბატონმა თენგო გვასალია მომიყვანა და მითხრა, რომ აი ამ ბავშვისგან დიდი მოჭიდავე დადგებაო და ჩვენს გავსინჯეთ ნუგო აღმოჩნდა როგორც გონება მახვილი, სწრაფი, მოქნილი და შეუდექით მუშაობას და შედეგიც ახეცეა. რაც ნუგოს უპირატესობა აქვს ხვებთან შედარებით, ეს არის ის ჟინი, სპორტული ჟინი, რასაც ქვია. აი ეს აქ ნუგოს და ის მონდომება და ის მისწრაფება, რომ ჩემპიონი გახდეს. ყველა სპორტსმენის ოცნება ისაა, რომ გახდეს ოლიმპიური ჩემპიონი და დავისტავა, ჩემთვისაც ეგა თავი, რომ გახდე ოლიმპიური ჩემპიონი და ვიშრომებ. თუ გამოვა, გამოვა, თუ არა და რა ვიცი. Finale castigate de Nozari Turcumia, Georgia.